გამოიწერეთ ქართული YouTube არხი ზურა მეშველიანი, სადაც განთავსებულია სხვადასხვა სახალისო ვიდეოები, სიმღერები, არხი მრავალფეროვანია, რაც კიდევ უფრო საინტერესოს ხდის მას. Салмаби ჩემოდრობას მეგობრებო მორლა. ო და დღეს მივდივარ ქალაქ წალენჯი ხაში, სადაც ჩამოდის ცნობილი დიზაინერი ხატი უფო და ატარებს თავის ჩვენებას. ჩვენ კი მივდივართ ვლოგის გადასაღებად. წავედით. Детка, смотри в глаза, смотри в мои глаза. Ты знаешь, я устал, мои походу красные. Детка, я... Качерди, бичо! Five minutes later. Day 2. Day 3. Day 4. Я залечу тебе, но чтоб меня убила. И ты такая. Моклет, мегобрему моведит. Да, а я в шенобаши тардеба. ჩვენება ახლა შევალთ და გავარკვევთ რა როგორ და განაირად. ო, რანაირად. წავედი. ლოგო. ლოგო. I am the one, the way your son don't need a gun to get respect up on this. Hello, Fishing TV. Kamerjubed, Kamerjubed. Hello, Fishing TV. Baro, baro. Hello, Fishing TV. Thank you.
მოგზაუნე, კაი? რა? ჩემი დედაი. კაი. არა, მშვენიერი. მოკლედ, მეგობრებო, დასრულდა ჩვენება და ახლა მივდივართ სახლში. მოკლედ მეგობრებო, დღეს სულ ეს იყო, არ დაგაგწყდეთ დამაფოლოვოთ ინსტაგრამზე liveboy1999, ლინკი აუცილებლად იქნება აღწერაში. ასევე მოიწონეთ ჩემი Facebook გვერდი, სადაც იდება სიახლეები, ანონსები, ფოტოები, ვიდეოები და ყველაფერი რაც ჩემ არხთან არის დაკავშირებული. და რაც შეეხება ამ ვიდეოს, თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, მაშინ აუცილებლად დალაიქეთ, დააკომენტეთ და გამოიწერეთ ჩემი ხროლა. გამოიწერეთ ქართული YouTube არხი ზურა მეშველიანი, სადაც განთავსებულია სხვადასხვა სახალისო ვიდეოები, სიმღერები. არხი მრავალფეროვანია, რაც კიდე უფრო საინტერესოს ხდის მას. Детка, смотри в глаза, смотри в мои глаза. Ты знаешь, я устал, мои походы красные. Детка, я завязал, знаешь, я завязал. Что на времени уже читать?